ქვეყანამ გავი, აი გამოაღვიძა ყველაფერი. აი ბავშვებს სიარული უნდათ ფეხბურთზე კვარას გამო. ფეხბურთი უყვარს კვარას გამო. აი ეგ იყო ჩემთვის ყოველთვის ერთ-ერთი რავი, ჩემთვის იყო ოცნება, რომ ჩემ გამო ვინმე გამოსულიყო ფეხბურთელი, ერთი ადამიანი მაინც. და მაგის გამო პატარა იმდენ ბავშვს უნდა რომ კვარაცხელია იყოს, აი ეს შეცვალა. მეტი ამაზე დიდ ზევი და ამაზე მეც ფეხბურთს ვერ მისცემ, რომ აი კვარას გამო ფეხბურთი ბავშვს უნდა ფეხბურთელობა. ეს ზუსტი აღარ აცვიათ რონალდოს და მესმა კვარა, მამარდა, კოჩო. აი რა, მაგაზე მაგარი მიღწევა ადამიანს არ ამგონია ქონდეს, რომ შენ გამო რომ რაღაც სპორტის დაწყება სურვილი აქვთ. აი მაგაზე მაგარი არაფერი არა ის რომ ხალხი მოდის და სტადიონები ივსება, ეგ არ არის. მაგიც კაია, მაგრამ აი იმ ბავშვებს რომ ფეხბურთის თამაში უნდათ კვარას გამო, ეგ არის მთავარი მიღწევა კვარასთვის და კვარა უნდა იყოს მაგისთვის ძალიან ამაყი, რომ აი ფეხბურთელებს ზიან, ძალიან მაგარი არის და კვარამ კიდე თავის ტკივილი ჩვენი, რომ იქ ხალხი დგას ხოლმე იმდენი და რაგან წუხდებით ხოლმე, რომ აი კვარას გარეშე არ იქნებოდა მან ხალხი და ჩვენ წუხდებით ხოლმე.